ხელოვნურად ორგანიზებული საჩივრების გზით საუბრის არჩევნო კომისიების დაკომპლექტების პროცესი და ახალი მანიპულაციური კამპანიები. ამ თემებზე ისაუბრეს დღეს CESCO-ში. აღნიშნა, რომ 9 სექტემბერს 15 თითქმის ერთი და იგივე შინაარსის საჩივარი შევიდა ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში, რომელიც ერთმანეთისგან მხოლოდ ოლქების დასახელებით და ხელმოწერებით განსხვავდება. ნათია ვესელიანის განცხადებით, ორგანიზებული გასაჩივრების მიზანია ერთი მხრივ გაგრძელდეს ყოველგვარ საფუძველს მოკლებული საუბრების არჩევნო კომისიების არჩეული პირების მიკერძოებაზე, ხოლო მეორეს მხრივ საჩივრების რაოდენობის ხელოვნური ზრდით ზიანი მიადგეს საარჩევნო პროცესს. CESCO მოუწოდებს ყველა პოლიტიკურ სუბიექტს, რომ პასუხისმგებლობით მოეკიდონ საარჩევნო პროცესის მშვიდ და პროფესიულ გარემოში ჩატარებას და პატივისცემენ ამ მომრჩევლების ინტერესს. 9 სექტემბერს 15 თითქმის ერთი და იგივე შინაარსის საჩივარი შემოვიდა ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში, რომელიც ერთმანეთისგან მხოლოდ განსხვავდებოდა ოლქების დასახელებით და ხელმომწერი პირებით. ცხადია, ასეთი ორგანიზებული გასაჩივრების მიზანია ერთის მხრივ გაგრძელდეს ყოველგვარი საფუძველს მოკლებული საუბრების საარჩევნო კომისიების არჩეული პირების მიკერძოებულობაზე, რაც საარჩევნო ადმინისტრაციამ წინასწარ აცნობა საზოგადოებას, ხოლო მეორეს მხრივ საჩივრების რაოდენობის ხელოვნური ზრდით ზიანი მიადგეს საარჩევნო პროცესს და ამით შეირკეს არჩევნების ადმინდობა. ცხადია, ჩვენ ყველა საჩივარს განვიხილავთ კანონმდებლობით დადგენილი წესით, თუმცა მომავალშიც გავაგრძელებთ ამომრჩევლის და ჩართული მხარეების ინფორმირებას იმ გამოწვევებზე და ტენდენციებზე, რამაც შეიძლება საარჩევნო პროცესის დაზიანება გამოიწვიოს.